Pace, sì. Come ci va, Eva? Come ci va? Ai! Taco? Sulcet od stemovi, hašepi. Metcet amaglia, mohar. Mekite? Ager khedat sadvar. Juhu! Ukanuts kali modis. Du kann gern mal die drei Zins mit aus machen kann, das da ist mir auch gar nicht. Magaria. Magaria, ich habe mich am Sitzchen, mit die Wart, Schwen, Sackmese, dann mehr mit die Wart, Jojo, Soshi, Andrea, Schirdeba, Nauschniki, Tornike, Sarapedia, Schirdeba, Magram, Mainz, Bevri, Rame, Schirdeba, das ist Schirdeba, Rahatsebi. Ja, ich bin die Wart. Չէր սակմեզը, մերը յոյո սոշի, արվիցի կատակուաղե բին է բենիք, թու արա մակրամ, թու արգատ... Դա խալի չիքեպի։ Դա չիքեպի։ Արա յոյո սոշի չիքեպ սարվիտիրի։ Իմի տարա ձվիրի է։ Արդղա։ Կե։ Ատ Tu gada guare bine ben, gada uire picar, gada guare bine ben da, sarsiro mova. Mere gaciunem trabiri, te hoevita. Evita, ce mi brzeni. Ce mi brzeni, gogo. Ai, ia se ți-a vedit me, coprego. Ideva. Birda, birda, mama minda. Andriem, canat, hada. Hello, Davina, eu, ragazze, biro, ideva. Aha, kávík je to tnír, baby. A bom na chod? Šej, lebo tvoje, kada reba? Ach, kávér, vík je to. Esro mi čira, skrouš. Kávík je to? Ára. Tko je najívat kávací? A ja pojdeš. Ама тара, фаста клеба. Ойца, тава твалиера чел кола пери. Фаста клеба. Ой, се цвесе клеба. Ес айфон иса? Айфон икс макси. Ва, еге цици? Ха, ап, ось. Ой. Ой, ես են յարի, այի մերո մինդա,
ისინი რა არის? სალფის ჯოხებია. ვა. მაგარია. ეს შავი. ნუ იშლება ნეტა ეგეთი არა? ეს რა არის? საათია ეგ ალბათ. არ გავს რაღაც. არა? მოიჭა აბა children's ხო ბავშვა ბავშვი აი პატარა ბავშვების საათი ანდრი აი პატარები სათამაშო სპონჩი ნურო საყვანო დინამიკია ეგ და ნახე ჭიქები ეს და პრიკონი ასეთი აღანოდო სულუკატრი. ეს ნარუტო არა, თქო? ეს ნარუტო ხეს. არა. აი ეს ზემოთაც არა ნარუტო. აი ეს ის. აქ მარტო მარუ არა. ფორია. აქეთ? არა. ფუი მესენი ყველა ნარუტო მეგონა. სამა გერატის ჩამოდის. რა ქვია? ალიექსპრესიდან. მარვალია. ეს ყველაფერი მარბელია. მაგრამ რა მერც მაინც ვიკეთე. იმიტომ რომ ისედაც ჩამოდის ერთი რაღაც ძალიან მაგარი. ეს არის. აი დილის ქვის. არა, ხო. მე რაღაც ის მოიცა არა. ეს არის დილის ნიღაბი? ეს ნახე პროსტა. ეს აფშემა. ფრისკის ანეტა. ეს ძილის მართლა არის ეკნება. აი ესენია ალბათ. აი ესენი არის. მაგრამ ეს რაღაც სქელია, რაღაც ხვანაირია. აი ეს არა სქელი. ეს საყვარელი, არა სქელია მაინც. მოიცა? თუ მე რა სიცოცხლეობა, აი ეს საზამთროები. ეს არის, აა ეს ის არის. მანქანაზე უკან გასაკეთებელი, თავი რო არ გეტკინოს მანქანის კამზე, ნახე ისინი აქ უკან. და თან დათვები. ხო. ისე მთლიანად არ შეიძლება? აჰა, კაი გამორთა. აი, ამდენი რაღაცები ვიყიდეთ. აბა, რა ვიყიდეთ? ამას გავიგებთ სახლში, რომ მივალთ. ერთად გავხსნათ და ამოვალაგოთ, ნახოთ რა იქნება. აქ დავხარჯე არა ცოტა ფული. არა ცოტა. ნამდვილად. მოვედით, მეგობრებო სახლში. აი ესენი მოვიტანეთ. ახლა ამოვალაგეთ და გაჩვენებ ფრები. აი ეს უყიდე ევას. აი არ შემეძლო რომ არ მე. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახარე მისი? აი მე შენთან მომედი. შენთან მომედი. ნახე რა საყვარელი ვარ. ნახე. მინისა ლაიფი. 19 და 95 ღირდა, მაგრამ ფიქრობ რა ღირს. ყოველ დღე ხوار ყიდ ულაფასეთ საყვარლობებს. საკურა. საკურა. აი რა გამილამაზია ეს. ეს ვუყიდე ანდრიას, ანუ გადი ძაღლო, გადი. აი ეს თვითონ აირჩია საფულეა. თან ნახეთ როგორი რაღაცნაირი ძალიან ფუმფულაა ძალიან. ესე იგი ეს ღირდა 9 და 95. არც ემჩნევა წესი არა. ჰა. იდე. ანდრიას ვუყიდე ნაუშნიკები. არ გაგვიშინჭია და რა ვიცი, მედია მუშაობს. ესეთი წითელი ფერის აირჩი არ ქონდა. და ეს ის 6 და 95, ანუ ჩემიც ესე ესეთი იყო. ფორნიკეს მარველის, აი ეს საფულე.
აი ასეთია. საკმაოდ კაია. თვითონ არჩია სიცოცხლე. 14 ლარი ნახეთ რა უბედურება. არა ძალიან მინდა და უბედურება. ხო. როშევა და რო. რატომ ხაც? Ну ეხლა ის როგორია შეადა როცა ლარიან ეს ნაკეთი საფულე და ის კიდე 10 ლარი ღირს და არც უნდა შეადა რო. ასევე ის რისკისაც წავედით. აბა მიმიხება ეს რა არის? ეს არის ღირდა 6015. ეს არის მიღაბი. ძილის. ჩვენ სიამბიდაში ეს ვიყიდეთ გარკვეული მიზნისთვის. შეგუდებს რაღაცა ნახე. იმიტომ იყო ესეთი სქელმეთქი რატო ეს ნახეთ ურეგულირდება ზომა და აი ეს არის საჩვენო. აჰაჰაჰა, ვერაფერს ვერ ხედავ. ბავშვებო ნახეთ. ეს იქნება ჩელენჯებისთვის. ასე რომ მოემზადეთ. Та-та-та-та. Лабази ва. И. Могой чалеби ман. Могой цимтатас. Амхелеби. Ай, асе. Асети катуша. Да цан ай эсецедеба. Нича, что-то пиле гавадио, да нича. Ай, сай чалебзе мисаде, вичи, როგორი кайя, гриби. Имито асети мици. მოიტანე? ჩავდოთ. ახლა მე გავიკეთებ. მაგრამ რატოა ასეთი მძიმე და სქელი? ხო და აი თურმე რატო? თურმე ესენი მოყვება. მაინც დაგვიშალეს, მანდაც გადაღება. მოიცა ჯერ მე გავსიმ. აჰა. აუ რა სიმძიმე. მარა რა სასი ესე გაცილებით სასიამოვნოა. აჰა. შეიძლება უნდა დავაპატარაოთ ხო გძვრება ცოტა? არა. არა? არა. იდეალურია. ის უნდა მოვაჭროთ ის. ესე დავიწინე. ძალიან საყვარელია. მაგრამ ჩელენჯებისთვის ვიყიდე ხელ. აი ეს. აქ ჩავსვათ ხოლმე და შევინახოთ თავისი მასში. ნახეთ, ესეთი შესაკრავიანია, არ დაიმწერება. შვენიერია. შედა მოგეწონა ეურთიერთები, ევა ეურთიერთება იმას. ასე რომ ეს ვიყიდე და ვისთვის ვიყიდე, არ ვიცი. სა ეს სტიკერები, გასასვლელში რას უნდა გავუკეთო, არ ვიცი. 4 ლარი 395. ამის ხელა. ხო. და კიდე შეხ აიგე. ოხ! ჩემი ფუდი ამ ქალაქში იყნით. ხურდები. ხო. ნელა ჩემი. ეგ მაღაზიაში კი არ ჩადო, კაცო. ეგ მაღაზიაში დახვალი მაშინ წაიღე. ნახე, სად შეგილია მიაკრა. ესე იგი, აიპადზე შეიძლება წერილს თუ გზავნი ადამიანს, ტელეფონზე, კამერაზე, ფოტოზე, საჩუქარზე, დღიურზე, ვა, ჭიქაზეც. და სტაციონარი ეს ვიცი რა. ეს საყარლები არიან. უზომოდ მიყვარს ესეთი სტიკერები, აი ამობურცულები, რომ მე მომეწონა, რა თქმა უნდა ეს, აი საჭმელს რომ მიაქვს საჭმელი, მაგას დავაკრავ ჩემ ტელეფონს. ხო.
მაგრამ ვიყიდე ეს იმიტომ რომ მაინტერესებდა დატესტვა. ანუ როგორია მაგათი კოსმეტიკა, არაფერი არ მქონია მათი. აი ასე. ბუქნებს აკეთებ? გაიხედე ერთი რას აკეთებ? ბუქნებს მე მგონი. ხო. მგონი მიხდება რა სიტყვით? ახლა კიდე. ახლა. მულტ ფილმს საიდანაც ეს არის? ათი სეზონი აქვს. უხ. ანუ ჩობა ეფა. დაასადღაც მშვიდაზე ვიყავით. კამერ ჩობა ეფა. როგორ ახალ? მე თითქმის შეხევავ. შენთან მოვედი ეფა. ნახე როგორ იყოს. ამაზაკში აუცილებელია ბავშვს ეთამაშოთ სათამაშოები სხვადასხვა ზომის და ფერისო და ეს ჩემი აზრით საუკეთესოა მაგის. აი მეგობრებო, ასეთი გამოვიდა ჩვენი ვიდეო, რა ვიცი თუ მოგეწონათ და ლაიქეთ, იმ ხელა თანხა გადავიხადე რომ კინაღამ გულმა დამარცხა კასასთან. ესე იგი ქეშბექი არის 7 და 76, ანუ გადავიხადე 66 ლარი და 20 თეთრი ჯამში. აი ეს ძაღლი ეს ღირდა 20 ლარი, ანუ ძაღლი ღირდა 19.95, ამათი საფულეები თორნიკესი 13.95, ამჟე ასე 9.95, ეს ღირდა 6.95, 3.95, ესეც 6.95, ყველაფერს ეგეთი ფასები აქვს. ანუ 7 ლარი არაწერი, 95, ხო. და ესე იგი მარველის პროდუქციაზე აქვთ ესეთი აქცია, რომ ანუ 50% ქეშბექი უკანგიბრუნდება ბარათზე. მე მაქვს მინისოს ბარათი და მართალია სახში დამჩა, მაგრამ რო უკარნახებთ თქვენ პირად ნომერს, მაინც იმაშვება ატარებენ. რა, კიდე? ხო.
შორს დავხვდეთ. ჯერ გაიცან. საკარი კარგი წავდივა. ხედედა. ხედედიკო. მე და კარგი წავდი პოფილა. ხა და აი ასე მეგობრებო. ბარათზე მაგის თანხა და როცა გინდა, მაშინ შეგვიძლია გამოიყენო. ოღონ ამ შენაძენის დროს კი არაო, ანუ შემდეგი ეს ჩემი მიიღა. ანუ შემდეგ ჯერზე რა, ეს არის ესა ულოკა რა, რომ უეჭველიო დაბრუნდე რა. უეჭველიო დაბრუნდე და კიდე რაღაცა იყიდო, რომ იცი რომ გააქ ანგარიში, ანგარიში ხო მიხვალ და კიდე რაღაცას იყიდე, ასე უფრო ძვირი. აი ასე მეგობრებო. ასეთი დღე გქონდა, ასეთი ვიდეო გქონდა, თუ მოგეწონათ და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი, თუ ეს აქამდე არ გიქნიათ და მე კიდე დროებით გემშვიდობებით და აი ეს მე ვიდეოში მიიღებს მონაწილეობას. ჩელენჯები და ჩელენჯებია, ხო და საკმაოდ კაი გრძნობა მაქვს ამ პომადაზე, და ნახოთ აბა ეხლა როგორია, რამდენად მდგრადია. აი ასე. ლაიქი თქვენზეა. მუა, გაკოჭეთ.